მე ახლა პარალელურად მინდა გითხრათ, რა არის ბეთჰოვენის მუსიკა? ბეთჰოვენის მუსიკა მთლიანად ნებელობა. ბეთჰოვენის მუსიკა დაწერილია ისე, რომ აი მარტო ნებელობას ეხება, მარტო ნებელობას შეანჯღრებს შენში. არ შეიძლება თქვენ ბეთჰოვენის მუსიკით იყოთ და ძალიან ძლიერად ჩართულიყოთ და მე არ დაგებერდოთ საოცარი აქტიურობა, რატომ? ბეთჰოვენის მთელი ზიამოცანა არის ადამიანში გააღვიძოს ნებელობა. ესე იგი, დაუპირისპიროს მეფისტოფელს, ანუ არიმანს. ის ძალა, რომელიც არის ადამიანში ჩადებული.